თუ გსურს დანერგო ახალი ჩვევა ძალდატანებისა და იძულების გარეშე, მაშინ ვიდეოს უყურე ბოლომდე. ხშირად ახალი ჩვევის მიღება ჩვენი ტვინისთვის ან საშიში ჩანს, ან რთული. ამ წინააღმდეგობის დასაძლევად სცადე ეს ტექნიკა ყოველ დღე მინიმუმ 15 დღის განმავლობაში. პირველი დაჯექი მშვიდ ადგილას, ფეხები არ გადააჯვარედინო, კონცენტრირდი სუნთქვაზე და შეგიძლია ხელის გულებიც გაუსვა ერთმანეთს მეტი ეფექტისთვის. მეორე, წარმოიდგინე, რომ ხარ კინოთეატრში და დიდ ეკრანზე ხედავ საკუთარ თავს, რომელიც ასრულებს ამ ახალ ჩვევას ხალისით, მოტივაციით და ბედნიერი გამომეტყველებით. და ამ ყველაფერს უყურე სამჯერ. მესამე, წარმოიდგინე, რომ შეაბიჯე ეკრანში და მოირგე საკუთარი თავის უკეთესი ვერსია. ახლა უკვე პირველ პირში ხედავ ყველაფერს. პირველ პირში უკვე სხვა ემოციებს განიცდი. ამ ტექნიკით ეხმარები საკუთარ ქვეცნობიერს, რომ უცხო და ახალი ჩვევა მისთვის გახდეს მარტივი და მისაღები. მოიწონე გვერდი და გაიმარტივე ცხოვრება. შენ შეგიძლია მართო შენი რეალობა. გისურვებ რაც შეიძლება მეტი სასარგებლო ჩვევის დანერგვას.